ოპოზიციურ პარტიებსა და დიპლომატიურ კორპუს შორის ინდივიდუალური შეხვედრები გრძელდება. ევროკავშირის ელჩის კარლ ჰარცელის რეზიდენციაში დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრები მივიდნენ, თუმცა შეხვედრიდან გამოსულ ლიდერებს დეტალებზე არ უსაუბრიათ. პარტიის ლიდერებმა მხოლოდ ისთქვეს, რომ შეხვედრაზე ელჩების მიწვევით მივიდნენ, საუბარი კი არჩევნების შემდეგ ქვეყანაში შექმნილ რთულ ვითარებას შეეხო. ხოვეს მოსვლა და ჩვენი მოსაზრებები რა უნდა გავაკეთოთ, ხო იცით არა? კონსულტაციები გრძელდება, მეტი არაფერი. და მესამე რა ვიცით დაკავშირებით ზას? არ არის ჯერ, არ ვიცით. არ ვიცით. ალბათ შეულებრივი კონსულტაციები იყო. ყველაფერი, უბრალოდ პროცესები, უბრალოდ კონსულტაციები უბრალოდ დაჩქარდეს, მეტი არაფერი. არ ვიცი, იქნება თუ არა ჯერ. შეხვდებიან თუ არა ელჩების სხვა პარტიების წარმომადგენლებსაც და რას ემსახურება ინდივიდუალური შეხვედრების ფორმატი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ცალკეული შეხვედრები ერთი დიდი მოლაპარაკების ნაწილია, რაც ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის განმუხტას ემსახურება. ოპოზიციაში ვარაუდობენ, რომ მესამე რაუნდი გადამწყვეტი იქნება, რადგან ამ შეხვედრაზე ქართული ოცნება საპასუხო წინადადებებით უნდა მივიდეს. მესამე რაუნდის ჩანიშნვად მთლიანად დამოკიდებულია ხელისუფლებაზე. გააჩნია რა წინადადებით მოვლენ ისინი მესამე რაუნდზე, ამიტომ ჩვენ ველოდებით ჩანიშნას. როგორც ჩანს, ქართული ოცნება ჯერ არ არის ჩამოყალიბებული იმ წინადადებაზე, რომელიც უნდა წარუდგინოს ოპოზიციას. ალბათ სავარაუდოდ მხოლოდ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ამდენი ხნის განმავლობაში მესამე რაუნდი არ ჩანიშნა. ჩვენ მუდმივად ძადვართ ყოველდღიურად, რომ დავსვით მოლაპარაკების მაგიდასთან, მთავარია ხელისუფლება მოვიდეს კონკრეტული წინადადებით. მესამე რაუნდი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად რაციონალური წინადადებით მოვა ქართული ოცნება. ჯერჯერობით ისინი არანაირ წინადადებით არ მოსულან, შესაბამისად მესამე რაუნდის ამწუთას პერსპექტივა არ ჩანს. გაჩნდება მას შემდეგ, როდესაც იქნება მათგან კონკრეტული განსახილველი წინადადებები, როგორც გითხარით, ჯერ ეს არ ჩანს. ოპოზიციის ნაწილს არ აქვს მოლოდინი, რომ ქართული ოცნება დათმობაზე წავა და ქვეყანაში განმეორებით არჩევნებს დანიშნავს. ამბობენ, რომ ამ ეტაპზე რაიმე შემხვედრი ნაბიჯი ქართულ ოცნებას არ გადაუდგამს, რაც მოლაპარაკებების პროცესის ჩაშლის საშიშროებას ქმნის. თავარი არის, რომ დაინიშნოს ხელახალი არჩევნები, შეიცვალოს საარჩევნო ადმინისტრაცია და კანონმდებლობა, ისევე როგორც გარეთ გამოვიდნენ დაუყოვნებლივ პოლიტპატიმრები, რომელიც წინა საარჩევნო ციხეში ჩასვეს და სხვა ყველაფერი ამის მიღმა არის შეთანხმების საგანი. ჩვენ მზად ვართ, რომ განვიხილოთ ყველა შემოთავაზება, რომელიც ამის მიღმა იარსებებს და წავიდეთ შესაძლო კომპრომისი ყველა მიმართულებით არსებობს. თავარია, რომ ხელახალი არჩევნების თარიღზე და ტექნიკურ დეტალებზე შევთანხმდეთ. სანამ ხელისუფლება არ დაიწყებს თავისი პოზიციის ოდნავ მაინც დაახლოებას ჩვენ მოთხოვნებთან, არანაირი იმედის ქონა ამასთან დაკავშირებით არ შეიძლება, იმიტომ რომ ოპოზიციის მოთხოვნები ახალი არჩევნები, ცესკოს ახალი ადმინისტრირება და პოლიტპატიმრების განთავისუფლება არის აბსოლუტურად უცვლელი. ეს არის ის წითელი ხაზი, რომლის უკანას არავინ დახევას არაპირებს. როგორც ჩანს, ისინი ჯერ ვერ ხვდებიან სიტუაციის სიმძიმეს, ასე რომ მე უახლოეს მომავალში ქართული ოცნების მხრიდან აზრიანს არაფერს არ ველოდებ პირადად. ვიდრე ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთს კიდევ ერთხელ შეხვდება, ხელისუფლების ოპონენტებმა უკვე დაიწყეს ფიქრი იმ საპროტესტო აქციებზე, რომელიც პარლამენტის შეკრების დღეს უნდა გაიმართოს. უკვე გადაწყდა, რომ ამ დღეს ისინი კონკრეტულ ადგილზე შეიკრიბებიან და ხელს იმ ერთობლივ დეკლარაციას მოაწერენ, რომელიც მათ ურყევ ბოიკოტს კიდევ ერთხელ დაადასტურებს. ყველა ოპოზიციური პარტია, რომელიც ითხოვს ხელახალ არჩევნებს ქვეყანაში, შეიკრიბება მეტეხთან, სადაც ჩვენ გავაფორმებთ დეკლარაციას. ყველა ოპოზიციური პარტია მოაწერს ხელს ამ დეკლარაციას. გარდა ამისა, დეპუტატები, რომლებიც ცესკოს მონაცემებით გასული არიან პარლამენტში, ყველა დეპუტატი დაწერს განცხადებას მანდატების დატოვების შესახებ და პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩაიხსნება ყველა პარტიული სია. ეს არის საბოლოო დეტალები, გავიარეთ და ეს საკითხი პრაქტიკულად შეთანხმებულია. ფორმა რაზეც შევჯერდით, ეს არის, რომ იქნება შეხვედრა ოპოზიციური პარტიების ლიდერების, კიდევ ერთხელ განცხადება გაკეთდება და სავარაუდოდ გარკვეული მემორანდუმის ტექსტი შემუშავდება, ან განცხადების ტექსტი, რომელიც იმ დღის პოლიტიკური დღის წესრიგის შესაბამისი იქნება. და ეს სავარაუდოდ მოხდება მეტეხის ეკლესიის ეზოში. ეს არის ზოგადი ჩარჩო, რაზეც მოვილაპარაკეთ და დანარჩენი დეტალები, რა თქმა უნდა, დაიხვეწება. ჩვენ ეგრეთ წოდებული მეათე მოწვევის პარლამენტის შეკრების დღეს, რომელიც არის რეალურად ქართული ოცნების და ივანიშვილის პოლიტსაბჭოს სხდომა და მეტი არაფერი,
დავანახე მთელს ოფლიოს და საქართველოსაც, სად არის ყველა მიმართულების, ყველა გემოვნების პოლიტიკური პარტია და სად დარჩა შილოკორეული მოდელის ქართული ოცნების კომუნისტური დაჯგუფება. და ამით ვეთქვით მთელს ოფლიოს იმასაც, რომ არ ვაპირებთ შევეგუოთ ცხოვრებას არშლუოთ კორეაში და არც შილოკ კორეის აწყოში და არც საბჭოთა წარსულში. რა პერსპექტივა აქვს პოლიტიკურ ბოიკოტს და აპირებს თუ არა ხელისუფლება დათმობაზე წასვლას? ყველაფერი ახლა იმ საბოლოო შეხვედრაზეა დამოკიდებული, რომლის გამართვის ზუსტი დრო ამ ეტაპზე უცნობია.